მოგესალმებით ჩვენ უკვე როგორც ჩანს ვართ ეთერში დაიწყო ჩვენი Facebook შეხვედრა ჩვენს ერთგულ მსმენელთან მაყურებელთან დღეს ფიქრობ ძალიან საინტერესო საკითხს შევეხებით უკვე მეორედ ფიქრობ მშობლის კივრის ისტორიაში მას შემდეგ რაც მშობლის კივრი დაფუძნდა მაგრამ საკითხის აქტუალობიდან გამომდინარე და იმ სიახლეებიდან გამომდინარე რაც მოცემულ საკითხს შეეხება ჩვენ გადავწყვიტეთ რომ კიდევ ერთხელ ვისაუბროთ ამ თემაზე და თემა ეს არის გადაადგილების მისაწვდომობა მორგებული სავარძელ ეტლები მე შეგახსენებთ თავს მე ვარ მაია ბაგრატიონი წარმოვადგენ მაკ ჯორჯიას და ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი ანა გურგენიძე ასევე ჩვენი თანამშრომელი თუმცა არა მარტო ჩვენი და ჩვენ მეტ დეტალს შემდეგ ვისაუბრებთ რომელიც ასე თქვა იქნება ძირითადი თემის ძირითადი წარმდგენი ხო და მე ასე თქვა დავეხმარები ანას რომ გავშალოთ თემა და ყველა ის შეკითხვა დავსვა რასაც შობელი ვფიქრობ რომ დასვავდა მაგრამ ამავდროულად წავახალისებ მშობლებს რომ მაქსიმალურად იაქტიურონ და მოგმართონ შეკითხვებით. იმიტომ რომ ფიქრობთ რომ მათთვის ძალიან სასარგებლო და პრაქტიკულ ასე თქვა საკითხებს შევეხებით ჩვენ. გამარჯობა ანა. მადლობა მაიკო წარდგენისთვის. მეც ვითხოვრო, რაღაც უპასუხო კითხვები რო არ დაგვჭეს მაიკომ კი ახსენა და იაქტიურეთ ყველა შეკითხვა უნჯობესია რომ მოიწეროთ შეიძლება ამ ლაივის განმავლობაში ვერ ვუპასუხოთ ყველა ძალიან ის ინდივიდუალურ შეკითხვას მაგრამ ვეცდებით რომ შემდეგ აუცილებლად მოგიბრუნდეთ და ინდივიდუალურად მოგწეროთ დამაკმაყოფილებელი პასუხები ხო იმიტომ რაღაც ახალს შევეხებით ახლა და შეიძლება ბევრი კითხვა გაჩნდეს ამიტომ კი ბატონო, ანა ჩვენ როგორც დავაანონსეთ, ჩვენ გვაქვს სიახლე ჩვენი მშობლებისთვის, იმ მშობლებისთვის, რომლებსაც ყავთ შვილები 18 წლამდე, ბავშვები და მოზარდები, გადაადგილების, მობილობის ირთულეებით და მოდი ახლა განმარტოთ რა სიახლეს გულისხმობთ, ხო? რაში მდგომარეობს სიახლის კარგი ამბავი, რომელიც გვინდა ამ შეხვედრით მათ შევატყობინოთ. კი ბატონო, სულ ახალი ამბავია, მოკლედ რაღაც ეთიკის ამბავი, როდესაც სახელმწიფოს მხარდაჭერით მოკლედ ჩვენს ქვეყანაში უკვე გვაქვს შესაძლებლობა პედიატრიული სავარძელ ეტლების მიწოდების 0-დან 18 წლამდე ბავშვების. მათთვის ვისაც აქვს საშუალო ან მაღალი მორგების სერვისის საჭიროება. ხო, თავიდან დავიწყოთ შესავლით, რომ ეს სერვისი გაიწევა აუცილებლად ვაუჩერის საშუალებით. ვაუჩერისთვის თქვენ უნდა მიმართოთ ზრუნვის სააგენტოს, შემდეგ მიიღებთ ვაუჩერს, რომელსაც თქვენს დოკუმენტაციას ასე ვთქვათ, განიხილავს კომისია. კომისია გადაწყვეტს ასე ვთქვათ, უზრუნველყოს თუ არა თქვენი განცხადება დადებითი ან უარყოფითი პასუხით და მას შემდეგ, რაც ვთქვათ, ეს პასუხი მოგივათ და თუ ეს დადებითი პასუხი იქნება, შეგიძლიათ მიმართოთ სერვის პროვაიდერს. ხო? ახლა სერვის პროვაიდერები ვინ არ? ქვეყანაში ვარ თუ სამი სერვის პროვაიდერი, მაგრამ აქედან მხოლოდ ორი სერვის პროვაიდერია, რომელიც უზრუნველყოფს საშუალო და მაღალი მორგების სერვისის მიწოდებას. ახლა რას გულისხმობს ეს საშუალო და მაღალი მორგების სერვისი? ანუ აქვე გავშალოთ დოულია. კი ბატონო. ანუ როგორც თქვით, ეს არის 18 წლამდე ბავშვებისთვის და ბავშვს რომელსაც აქვს ძმასთან დაკავშირებული სირთულე, რომელსაც უჭირს ანის ამართულ მდგომარეობაში შენარჩუნება, უჭირს თავის ფიქსაცია ანის შუა ხასთან ახლოს და მუდმივად საჭიროებს რაღაც საკარტეს იმისთვის, რომ კონდეს ეს ანატომიურად ოპტიმალური პოზა, ხო? ეს შევეხები ამ ოპტიმალურ პოზაზე და საუკეთესო პოზაზე, რაც შეიძლება უზრუნველყოს სავარძელ ეტლმა. ეს არის მეჯბარწაკის, მუხლის და კოჭწვივის სახსრის დაახლოებით 90 გრადუსზე განთავსება, მაგრამ აქაც ვიტყვი, რომ როცა მაღალ და საშუალო მორგების სერვისებს საუბრობთ,
ეს 90 გრადუსები, ეს ზედმეტად ამართული პოზა, თუნდაც თავის შუახასთან განლაგება შეიძლება არ იყოს მიღწევადი, მაგრამ ჩვენ ინდივიდის მდგომარეობიდან გამომდინარე, აი ამ სერვისის ფარგლებში ვცდილობთ მაქსიმალურად მივუახლოთ ეს სხეულის პოზა ოპტიმალურ და საუკეთესო პოზებს, ხო? კი ბატონო, ეხა ვიტყვი ორ ორგანიზაციას, ასე ვთქვათ, რომელიც უზრუნ. ანა, მოდი სანამ ორგანიზაციის დასახელებაზე გადავალთ, ხო? მოდი პირველ რიგში ვთქვათ, თუ რით განსხვავდება ეს ახალი სერვისი, რომელიც სახელმწიფომ დააფინანსა და სრულიად უფასოა ჩვენი საქართველოს 18 წლამდე მოქალაქეებისთვის. რით განსხვავდება ეს ახალი სერვისი იმ სერვისისგან, სავარძელეთლების იმ სერვისისგან, რომელსაც აქამდე იღებდნენ ბავშვები? კი ბატონო, მადლობა კითხვისთვის. აქამდე ჩვენ გვქონდა სავარძელეთლების უზრუნველყოფის პროგრამა, რომელიც ძირითადად უზრუნველყოფდა საბაზისო დონის მომსახურებას. აი რას ნიშნავს ეს, რომ მოდი კარგად განვიხილოთ? კი ბატონო, ეხლა ცოტა ბევრი ტერმინი შეიძლება იყოს თქვენთვის, ესე შუალედური მაღალი საბაზისო. მოდი ამათი ესე უფრო მეტად ჩაშლა დავიწყოთ. ხო, საბაზისო სერვისი ეკუთვნის მიმართულია იმ ადამიანებისთვის, ვისაც არ აქვს ზედატანის კონტროლის სირთულე, ვისაც არ სჭირდება დამატებითი საბჯენები, საყრდენები, მოდიფიცირებული ბალიშები იმისთვის, რომ იჯდეს კომფორტულად და არ ჰქონდეს რაღაც ხერხემლის მეჯბარძაკის დევიაციების, დეფორმაციების განვითარების რისკი, ხო? თუ ადამიანს აქვს აი ეს საყრდენის საჭიროება, მუდმივად ცდილობს, რომ აი არსებულ საბაზისო ეტლში მოიძიოს თუნდაც სახელური, თუნდაც საზურგე, რომელსაც თქვა ჩამოაყრდნობს თავს, ზედმეტად ჩაცურდება ან სახელურზე მუდმივად დაიყრდნობა, ეს ნიშნავს, რომ ეს საბაზისო სერვისი მისთვის არ არის ხელმისაწვდომი და სამწუხაროდ ანაში არაერთი გამოცდილება, როდესაც სამწუხაროდ არ იყო ეს სერვისი, ხო, რა გვექნა, იყო მხოლოდ საბაზისო სერვისი და ბავშვებს, რომლებსაც ეს მაღალი და საშუალო დონის საჭიროება ჰქონდა, იღებდნენ აი ამ სტანდარტულ საბაზისო ეტლს, რასაც ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ვერ იყენებდნენ ან თავიანთი რესურსებით ამას, ასე ვთქვათ, აკეთებდნენ ისე, რომ მეტნაკლებად კომფორტული ყოფილიყო ბავშვისთვის, მაგრამ ეს ყველაფერი ვერ უზრუნველყოფდა აი შემდგომი ქართულებების პრევენციას. თქვა, რისი პრევენცია? უკვე საშუალო და მაღალი მორგების პედიატრიული სავარძელეთლის მხარდაჭერით, ასე თქვა, უკვე შეგვიძლია, ხო? ანუ ნათლად ჩამოვაყალიბე საბაზისო. უბრალოდ მოდი ისიც დავამატოთ, რომ აი რიც განსხვავდება საშუალო და მაღალი მორგების სავარძელ ეტლი საბაზო ეტლისგან. კი ბატონო, საშუალო და მაღალი დონის მორგების ეტლები აღჭურვილია ძალიან ბევრი აქსესუარით, რომელიც შეიძლება მოერგოს ინდივიდის საჭიროებებს. ნახეთ, მას აქვს ბევრი პატარა დეტალი, რომელიც შეიძლება სრულად ან ნაწილობრივ გამოვიყენოთ კონკრეტულ შემთხვევებში, ხო? თუ გვაქვს შედარებით მსუბუქი შემთხვევა. ნახეთ, ანუ ყველა ადამიანები ვართ ინდივიდები, ხო? ანუ ბავშვებიც თავიანთი მდგომარეობიდან გამომდინარე საჭირო ებენ ინდივიდუალურ დამხმარე საშუალებებს. შეიძლება გქონდეს ერთი იდენტური დიაგნოზი, აი სიტყვაზე მოდი ვთქვათ, ცერებრული დამბლა, რომელიც ძალიან ესე აქტიური დიაგნოზია ბავშვებში, ხო? ერთი და იგივე დიაგნოზის მქონე ბავშვებისთვის შეიძლება საჭიროება იყოს სრულიად განსხვავებული. და საშუალოდ მაღალი მორგების სერვისი გახდა საჭირო, ამასაც ათქონდა შეფასების შედეგად განსაზღვრავს და იმ აქსესუარებს, იმ დანამატებს, რაც მნიშვნელოვანია აი ამ ოპტიმალური და სასურველი პოზის მიღწევისთვის, ვარჩევთ მოკლედ კონკრეტული ინდივიდებისთვის, ხო? აი საშუალო და მაღალი დონის სერვისები ოდნავ გავს ერთმანეთს და ცოტა ისეთი სირთულეა, თქვა აი მშობლის მხრიდან იმის განსაზღვრა, რომ ნამდვილად საშუალო დონე სჭირდება თუ მაღალი დონე
სჭირდება ზუსტად ამისთვის ეს სიახლეა რომ ამ სტატუსის ან მიმართულების განსაზღვრისთვის მოკლედ რომელი დონეა საჭირო მონაწილეობენ ექიმი ექსპერტები რომლებიც არიან ექსპერტები რომლებიც ანიჭებენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დეტალურად შევეხებით ანა ცოტა ხანში და კიდევ ერთხელ გავიმეორებთ იმ პროცედურებს როგორ უნდა მიიღოს ბავშვმა ასე ვთქვათ მისთვის საჭირო შუალედური ან საშუალო და მაღალი მორგების ავარძალები მაგრამ ესე იგი მანამდე რომ ვთქვათ შევაჯამოთ ხო თუ კი ბავშვს აქვს დასაკურველია დამოუკიდებლად ფეხით გადაადგილების სირთულეები მას ესაჭიროება მობილობის დამხმარე საშუალება და ეტლი. ამავდროულად თუ კი მას აქვს ზედა ტანის აღმართულ მდგომარეობაში მოყვანისა და შენარჩუნების სირთულეები, არის ხშირით ჩაცურება, არის ასე ვთქვათ სხეულის შუა ხაზიდან გადახრა რომელიმე მხარეს, ხო? ეს ბავშვი შეიძლება საჭიროებდეს არა ბაზისურ, არამედ შუალედური და მაღალი მორგების ავარძელ. ამ ეტლებს კი ჩვეული აქამდე მშობლებისთვის ნაცნობი ეტლებისგან გამოარჩევს ის, რომ მათ აქვთ აი სწორედ აქსესუარები, დამჭერი საშუალებები, რითიც ჩვენ პოზის კონტროლს ვახდებთ. ნამდვილად ესეა კი ბატონო და აქვე მინდა გითხრათ რომ ამ ახალი სერვისის წყალობით გვაქვს ჩვენ რამდენიმე ალტერნატიული მოდელი აქამდე ყოველ საბაზისო დონეში ერთი მოდელი რომელიც ყველა საჭიროებას უნდა მოერგება და ეხლა კი გვაქვს 4-5 და ზოგი შემთხვევაში მეტი არჩევანი ამ მოდელების კუთხით რომელიც შეირჩება ზუსტად ამ ინდივიდუალური საჭიროებების და ზომების გათვალისწინებით ხო მოდი ახლა რახან ახლა კიდევ დავამატო მაიკო დიდი ბოდიში ანუ კარგი რაც აქვს ამ ეტლებს თქვა იმ სტანდარტულისგან განსხვავებით არის ის რომ ზომაში ამ ეტლების ცვლილება მარტივად შეიძლება და არ ჩავთვალოთ რომ თქვა აი მივიღეთ ეტლი და ამას შეიძლება ძალიან მალე ვეღარ დააკმაყოფილოთ ჩემი ბავშვის საჭიროება ან ზომების კუთხით ხო ამ ყველაფრის გაზრდა სიმაღლეში მომატება და ასე შემდეგ საბედნიეროდ ამ ეტლების მეშვეობით შესაძლებელია და ანუ გრძელვადიან პერსპექტივაში შეგვიძლია გამოვიდეთ. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად რომ ეტლებს ეს მახასიათებელი გააჩნიათ, მაგრამ ამავდროულად რადგან შენახსენე რომ გვაქვს რამდენიმე ეტლის რამდენიმე მოდელი. მოდი ბარემ ესეც უთხრათ მშობელს რომ მშობელი თავად არჩევს მისი აზრით თავისი შვილისთვის ოპტიმალურ მოდელს თუ აქ მონაწილეობს სპეციალისტი და ვინ სპეციალისტი. კი ბატონო. მაშინ მოდი თავიდან მივუყვები მოკლედ ამ პროცესს როგორ მიმდინარეობს, ხო? ერთ ვიტყვი რომ სერვისის მიწოდებაში ჩართულნი არიან სპეციალისტები, ვისაც გავლილი აქვს არაერთი ტრენინგ კურსი და არიან სერტიფიცირებული სპეციალისტები, ვისაც შეუძლიათ განსაზღვრონ კონკრეტული საჭიროებები და ასე ვთქვათ რეკომენდაციები მიაწოდონ ოჯახს, როდესაც დგება ამ ეტლის შერჩევის პროცედურა, ხო, რა თქმა უნდა, მშობელი ამაში ჩართულია, თვითონ იღებს გადაწყვეტილებას, მაგრამ სპეციალისტმა უნდა დაანახოს ის სარგებელი, თქვათ, რაც კონკრეტულ მოდელს შეუძლია, ხო? თქვათ, როდესაც ნახულობს კონკრეტულ მოდელებს მშობელი, მას არ შეუძლია გრძელვადიან პერსპექტივაში განსაზღვროს, რომელი აჯობებს მისი შვილის კეთილდღეობისთვის. ხო, აი ამაში ეხმარებიან ჩვენი სპეციალისტები. მაგრამ თავიდან რომ მივყვე, როგორ ხდება მოკლედ ეს პროცედურა, ჩვენ მივყვებით ამ სერვისის მიმწოდებელი სპეციალისტები, მივყვებით მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მე რეკომენდებულ 8 საფეხურს, რომელიც გულისხმობს პირველ ეტაპზე ბენეფიციარს დავარ, ან ეტლით მოსარგებლეს, მოდი ესე დავარქმევ, ჩვენს ბენეფიციარებს, ეტლით მოსარგებლის პირისპირ შეფასებას, რომელიც გულისხმობს ზომების აღებას, თვითონ ბენეფიციართან ან ოჯახის წევრთან დეტალურ ინტერვიუს, რაც არ გულისხმობს მხოლოდ მის ფიზიკურ მონაცემებს, ხო? ამ დროს გათვალისწინებულია მისი ყოველდღიური აქტივობები, ხო? ეს ბავშვი გადაადგილდება დამოუკიდებლად სახლში თუ გადაადგილდება ეზოში თუ სკოლაში დღის ცენტრში თუ ასე შემდეგ. ესე ძალიან მნიშვნელოვანი
კომპონენტია, რადგან სწორად უნდა მოხდეს შემდეგ ეტლის შერჩევა, იმიტომ რომ შეიძლება საჭირო გახდეს ეტლის დაკეცვა, ხშირი დაკეცვა ტრანსპორტირების და ასე შემდეგ. ანუ ეს კომპონენტები ყველაფერი რო იყოს გათვალისწინებული, ეს ამომწურავი ინტერვიუ ხდება სპეციალისტთან ზრუნველ შორის. ხო, შემდეგ არის სპეციალისტების მხრიდან ამ შერჩეული სავარძელ ეტლის მოდიფიცირება, მორგება. ამის შემდეგ ეს როდესაც განისაზღვრა მოკლედ საჭიროებები, ძალიან დახუჭურვილი ეტლი მიდის ბენეფიციათან, ეს ანუ ეტლის მორგების პროცედურაც ხშირად შეიძლება არ ხდებოდეს ერთ კონკრეტულ ადგილას. ეხლა ის დაგვავიწყდა, ეხლა პრინციპში გვეხსენებინა, რომ არსებობს მობილური კლინიკა და არსებობს კლინიკა, სადაც შეუძლიათ ბენეფიციარებს მოვიდნენ, ეს სერვისი მიიღონ აი ამ კლინიკაში, ან საჭიროების შემთხვევაში თუ რთულდება ბენეფიციარის გადაადგილება მისი ფიზიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, შესაძლებელია ეს მობილური ჯგუფი მივიდეს სახლში და სერვისი გაუწიოს ადგილზე, ხო? ანუ ეს ძალიან ინდივიდუალურად ხდება ამის გადაწყვეტა. კი ბატონო, ახლა შემდეგი ეტაპი იყო მოკლედ მორგება. მორგება ვთქვით, რომ ან ხდება კლინიკაში, ან ხდება ადგილზე. შემდეგ ხდება დაკვირვება, თუ როგორ მოიხმარს ეტლით მოსარგებლე ამ ეტლს. შეიძლება იყოს 1 საათიანი დაკვირვება, შეიძლება იყოს უფრო დიდი ხნით დაკვირვება, რომ ნახოთ ერთია, რომ ერთი შეხედვით თითქოს ყველაფერი კარგად არის, მოერგო და ასე შემდეგ. მაგრამ ამას ჭირდება ასე ვთქვათ მონიტორინგი, რომ ვთქვათ 1 საათის შემდეგ რა მოხდება, 9 საათის შემდეგ. პოზას მას შემდეგ რომ ადამიანი ზის ეტლში, როგორ ხდება, თქვა, მისი პოზის შენარჩუნება ან ცვლილება? კი ბატონო, იმიტომ რომ არის შემთხვევები, როდესაც ჩვენთან მოდიან ეტლის მოსარგებლე ბავშვები, რომელსაც არასდროს არ გონიათ ეს შედარებით ამართულ პოზაში ჯდომის გამოცდილება. ჩვენ როდესაც თავაზობთ აი ამ კარგად აღჭურვილ ეტლს, მათთვის ის არის სრულიად ახალი გამოცდილება, ხო? შეიძლება 20-30 წუთი სრულიად კომფორტულად იჯდეს, მაგრამ მერე ეს ოდნავ დისკომფორტს იწვევდეს მასში, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანი ეს დაკვირვების პროცედურა, ხო? აი ამ ყველაფრის შემდეგ ხდება ოჯახის ტრენირება და ბენეფიციარის ტრენირებაც, თუ თქვა, მას შეუძლია, რომ ეს რეკომენდაციები ადეკვატურად მიიღოს და შემდეგ ჩვენს რეკომენდაციებს ასე თქვა მიიღოს თვითონ მოსინჯვის პროცესში, ხო? ანუ ეს ტრენირება გულისხმობს, როგორ შეიძლება მოუარო ეტლს, როგორ შეიძლება დაკეცონ, როგორ შეიძლება ტრანსპორტირებისთვის მარტივად წაიღონ და გადაადგილონ, როგორ შეიძლება კიბეზე, თუ თქვა კიბე ასავლელი მათ საცხოვრებელთან, კიბეზე აიტანონ და ჩამოიტანონ ეს ეტლი. ასევე თუ დაზიანდა თქვა საბურავები და ასე შემდეგ, საჭირო შეიძლება რომ ეს მათი ძალებით შეაკეთონ და ასევე ამ ყველა ეტლს მოყვება თავისი ასე თქვა პატარა ხელსაწყოები, რომელიც საშუალებას აძლევს ოჯახს მინიმალური ცვლილებების საჭიროების შემთხვევაში თავად გააკეთონ ეს მინიმალური ცვლილება. ეხლა რატო ხდება ეს? იმიტომ რომ რეგიონები, ვიცით, მაგალითად ძალიან შორს არის ერთმანეთსგან, ეს მობილური გუნდი არის ერთ ადგილას, თუ ვთქვათ მშობელმა დარეკა სიტყვაზე ბათუმიდან, შეიძლება ორ დღეში ვთქვათ ვერ მოხდეს აი ამ გადამოწმების სერვისის მიწოდება, იმიტომ რომ ბავშვი არ იყოს რაღაც ის 2-3 დღე მოკლედ ეტლის გარეშე, შეიძლება პირველადი მორგება თავად გააკეთონ, მაგრამ აუცილებელია რომ მშობელმა ზრუნველმა პირმა დარეკოს იმ გუნდთან, ვინც ზრუნველ ყვამ ეტლის მორგების სერვისის მიწოდება და აცნობოს ამის შესახებ, რომ რაღაც ტიპი საჭიროება გაჩნდა. ეს გუნდი ჯგუფი იღებს პასუხისგებლობას, რომ უახლოეს პერიოდში ჩავიდეს ადგილზე და ეს გადამოწმების სერვისი მიაწოდოს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, ანა, მოდი ახლა მაინც მინდა რომ კიდევ ერთხელ შევაჯამო სწორედ აი ეს საფეხურები და ის შემადგენელი, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ პედიატრიული სავარძელ ეტლების სერვისი სწორედ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გაიდლაინების შესაბამისია, ხო? ანუ პირველი უნდა გამოვყოთ ის, რომ აუცილებლად ხდება
ეტლის მსურველი ბავშვის პირისპირ ნახვა, ხო, რაც არის აუცილებელი და გადამწყვეტი, რომ სპეციალისტმა თავისი თვალით ნახოს პოზა, დააკვირდეს პოზა, შეაფასოს, გაზომოს, ხო, ეს გადამწყვეტი არის და ასევე გადამწყვეტი არის განმეორებით ბავშვის მოზარდის ნახვა, როდესაც უკვე ხდება ეტლის მიწოდება და მორგება. Ара, имиторо, რომ როგორც ალბათ რაღაცნაირად, როცა ჩვენზე მოთარგულ ტანსაცმელს ვიკერავთ, იქ აუცილებელი შემადგენელი არა, ასე ვთქვათ, გასინჯვა, ზუსტად ანალოგიური პრინციპი მოქმედებს ამ შემთხვევაში. ბატონო, და ახაც მოდი დავამატოთ ეს შემდგომი ვიზიტები, რომელიც ახსენეთ, ხო, ეს გადამოწმების ვიზიტებიც შეიძლება იყოს ძალიან ინდივიდუალური ყველა შემთხვევაში. ხო, შეიძლება კონკრეტულ ბავშვს 1 თვე, 2 თვე, შეიძლება 6 თვე საერთოდ არ გქონდეს რაიმე ცვლილების საჭიროება, მაგრამ შეიძლება გქონდეს აი რთული შემთხვევები, მაღალი მორგების სერვის როდეს ებით, სადაც ძალიან მალე ხდება ხოლმე განსაკუთრებით პირველ ეტაპზე ამ სპეციალისტების ხელახალი ვიზიტის განხორციელება, იმიტომ რომ ერთხელ ახსენე და გავემეორებ, რომ საკმაოდ რთულია ახალ პოზასთან, კორექტირებულ პოზასთან ესე მარტივად შეგუება, ხო? ერთი რაც მინდა კიდევ ვთქვა არის, რომ ამ ჩვენი თვით მიზანი, აი განსაკუთრებით მაღალ დონეს როცა ვეხებით, არ არის ის, რომ ბავშვი მაქსიმალურად გავასწოროთ, ხო? ნუ ვიზუალურად რო შეხედავ, რომ ძალიან ეს ტიპის შეუძლებელიც არის. შეუძლებელი ერთია, მეორე არის, რომ ეს არის ძალიან ძალიან დიდი დისკომფორტი. რაღაც დონეზე შეიძლება სხეული წამოგუყეს და კარგად გავასწოროთ, მაგრამ ეს საკმაოდ არაკომფორტულია მათთვის, ხო? ჩვენთვის მთავარია კომფორტი გქონდეს, ფუნქციურად აქტიური იყოს ბავშვი და მას შეძლოს რაც შეიძლება ბევრ ყოველდღიურ აქტივობაში თანამონაწილეობა. და რაც მთავარია, ასე ვთქვათ, ამ ჩვენი ინტერვენციით ჩარევით, ხო, სწორედ პრევენცია გავაკეთოთ შემდგომი გართულებების და რეალურად სავარძელეთმა ასე ვთქვათ, გააუმჯობესოს მისი მობილობა, მისი ყოველდღიური ცხოვრება, მისი ჩართულობა რა ოჯახის თუ თანატოლებისთვის და დამახასიათებელ აქტივობებში, რაც რომლის წინაპირობა სწორედ ხშირ შემთხვევაში არის სწორი კომფორტული პოზა, ხო, რაც საშუალებას აძლევს, რომ ვთქვათ, იყოს ჩართული და ქონდეს კომუნიკაცია. ბატონო, და თვით შეფასება და გვაუწყდა ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე აი როდესაც ადამიანი მუდმივად ჩაცურებულ მდგომარეობაში, გადახრილ მდგომარეობაში, სხვა დისტანციიდან უყურებს სამყაროს, ანუ მისი თვით შეფასება ცოტა დადაბლებულია, ასე სუბუქად შეგვიძლია თქვა, ხო? ანუ მე ბავშვები რამდენად შეიცვალნენ, რამდენად გახალისდნენ, როდესაც მათ ქონიათ უკვე ეს დამოუკიდებლად ჯდომის შესაძლებლობა, როდესაც მუდმივად არ ხარ დამოკიდებული მეურვეზე, რომ გთხოვ გამასწორე, გთხოვ ჩავსურდი და ამომწიე, ხო? ანუ ესეც ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია. ჩვენ რო ახლა რეფლექსია გავაკეთოთ ჩვენს ასე ვთქვათ ჩვენი ქვეყნის გამოცდილებაზე, ჩვენ გვინახავს ძალიან ბევრი ოჯახი, სადაც მშობელი უფრო მეტად არის რეალურად, არ მოვერიდები ამ სიტყვას, მიჯაჭული ბავშვთან, იმიტომ რომ უსაფრთხოების გამო, იმიტომ რომ უსაფრთხოდ ვერ გრძნობს ვერც ბავშვი თავს ეტლში და ვერც მშობელი ფიქრობს და აღიქვავს ეტლს უსაფრთხოდ, ანუ ვერ ტოვებს არა და მუდმივად მშობელს უწევს ბავშვის სიახლოვეს ყოფნა. ამავდროულად აი ამ გვინახავს სახელდახელო ჩარევები, როდესაც ოჯახის წევრები თვითონ თავიანთი წარმოდგენით მიმართავენ სხვადასხვა ფიქსაციის საშუალებებს, არა, იქნება ეს შარფი თუ იქნება ეს კამარი, რაც ზოგიერთ შემთხვევაში, აი მოდი ცოტა ამაზეც ვისაუბროთ, სინამდვილეში არ რეკომენდებულია, იმიტომ რომ შეიძლება ბევრი სხვა რამ დააზიანოს.
Майко, ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომელიც ყოველთვის ესე გვავიწყდება, მაგრამ სინამდვილეში მშობლებს ამაზე ვერ მოუთხოვთ პასუხს, იმიტომ რომ ნამდვილად ვერა. დიდ რა თქმა უნდა გამართლებულია და უზრუნველყოს ბავშვის კომფორტსაც და უსაფრთხოებასაც, ხო? მაგრამ ერთი რაც მინდა ვთქვა, არის ეს ელემენტარული, ასე ვთქვათ, რეკომენდაცია, რაც არ უნდა განახორციელოთ და მოკიდავთ, ხო? ანუ ეს შარფები ხშირად გვინახავს მუცლის არეში, ესე გადაჭერილი, რომელიც საკმაოდ ესე მჭიდროდ არის შემოხვეული ეტლის კარკას, ხო? ეს არაფრით არ შეიძლება, რადგან ეს შარფი იქნება თუ ქამარი მნიშვნელობა არ აქვს, ძალიან აწვება შარდის ბუსტს, რაც აზიანებს შინაგან ორგანოებს და მოკლედ უფრო მეტი გართულება შეიძლება მოგცეს მომავალში, ვიდრე თქვა ეს უსაფრთხოებას, რომ ეძახით რა ბავშვი არ ჩამოწუდეს, ხო? აი ეს მკერდის ღვედებით არის ერთ-ერთი ძალიან რთული შესარჩევი, რადგან თუ ბავშვს აქვს ოდნავ მაინც ჩამოწურების რისკი, ან აქვს მაღალი ტონუსი, ან აქვს ცვალებადი ტონუსი, მათთვის ეს არის ძალიან საშიში, იმიტომ რომ ამებში ხდება მართლა ყველაფერი, ყველა დაიფაროს აღმერთა მსგავსი ინციდენტებისგან, მაგრამ არ ვართ დაზღვეული, ხო? შეიძლება უცებ მომატკუნთა მაღალი ტონუსის გამო ბავშვი ჩამოსურდეს და მიებიჟინოს ყელს, ხო? სამწუხაროდ, ძალიან სამწუხაროდ ყოფილა მსგავსი შემთხვევები და აი ეს მაქსიმალურად უნდა ავედიდოთ, ხო? სპეციალისტები, რომლებიც თავაზობენ კედის ხვეთ, მენჯის ხვეთ, იქ ზუსტად არის შერჩეული ის წერტილები, სად შეიძლება მათი განთავსება, ხო? მხოლოდ კედის ხვეთით დაფიქსირება არის დიდი შეცდომა და თუ მენჯიც არ გვაქვს დაფიქსირებული, მოკლედ როგორც ვახსენე, შეიძლება ცუდ შედეგზე გავედეთ. ამიტომ ჩვენს მიერ, სხვა სერვის პროვაიდერების მიერ მოწოდებულ სერვისს, რა თქმა უნდა, ნახავთ მსგავს აღჭურვილობას და არიფიქროთ, რომ ეს არასწორია. უბრალოდ იქ გათვლილია ყველა ის კომპონენტი, რაც უზრუნველყოფს უსაფრთხოს, ხო? მოდი ანა, იცით თქვათ, ხო, რომ სწორედ აი მშობლების საყურადღებოდ, ხო, რომ თუ კი ჩვენ გვისმენენ, გვიყურებენ ან შემდეგში ნახავენ მშობლებს, რომელსაც სწორედ უწევთ, რომ ამ ტიპის, ასე ვთქვათ, ჩარევას და ღონისძიებას მიმართონ, ხო, რომ აი თავიანთი, ასე ვთქვათ, წარმოდგენით, სახში არსებული საშუალებებით დააფიქსირონ ბავშვი ეტლში, ესე იგი მათ მეტი ალბათობით სწორედ ჭირდებათ შუალედური ან მაღალი მორგების ავარძელ ეტლი და მოგმართონ ან ჩვენ ან სხვა სერვის პროვაიდერებს, ხო? რომ სწორედ ესე იგი ეს იყოს მათთვის სიგნალი იმისა, რომ ეტლი არის მოსარგები ან შესაძლებელი ან ხო აი ნახეთ, ძალიან მარტივი რამ რო დაიმახსოვროთ, თუ ეტლში ჯდომის ფიქსაციის სირთულე გვაქვს, იქ ჭირდება თუნდაც ერთი დამატებითი ღვედის გამოყენება, რომ ბავშვი არ ჩამოცურდეს, რაც მაღალი ტონუსია, ამ შემთხვევაში უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ საშუალო დონის მორგების სერვისზე, ხო? მხოლოდ მაღალი ტონუსი, რა თქმა უნდა, არ არის ამის წინაპირობა, შეიძლება ქონდეს იგი ძალიან დაბალი კუნთთა ტონუსი. ესეც ნიშანია იმის, რომ თქვა, მე არ შემძლია მუდმივად დედამიწას გავუწიო წინააღმდეგობა, ანუ გრავიტაციას გავუწიო წინააღმდეგობა და მუდმივად ფიქრობ, რომ რაღაც საყარდენი მოვიციო გარემოში, ხო? ესეც ნიშანია. მოდი კიდევ რამდენიმე ნიშანი ჩამოთვალოთ, იმიტომ რომ წეგან ძალიან მოკლედ შევეხეთ და შეიძლება კიდევ რაღაც ტიპის კითხვის ნიშნები დარჩეს, ხო? აი ნახეთ, თუ გვაქვს რაიმე ტიპის ხერხემლის დეფორმაცია, ეს კიფოზის, სკოლიოზის, ლორდოზის შეიძლება ეს ამოიკითხოთ თქვენი ბავშვების ფორმა ასეფში და ასე შემდეგ, რომელიც ასევე მოითხოვს მენჯის არასწორ პოზიციაში განთავსებას. ხო, ანუ თუ ხერხემალი და მენჯი ორივე ერთობლივად არასწორად არის დაფიქსირებული, ოდნავ შებრუნებულია, ოდნავ ჩამოცურებულია, შეიძლება ანუ ეს ქაწაღებულის პოზიციას ეც ახსნი რა არის, ხო? ცოტა კი გამიჭერდა, მაგრამ წარმოგიდგენთ ეს რო იყოს მუხლები, ხო?
ხმებით რო იყურებოდა ჩათვალეთ. ნახეთ, როდესაც ერთი ფეხი არის გვერდზე გაწეული და მეორე ფეხიც მიყვება მას, ხო? ესე უნდა იყოს ფეხები, ჩვენი ბარძაკის ძვლები, მაგრამ თუ ხედავთ, რომ ორივე ბარძაკი რომელიმე მიმართულებით, ან მარჯვნივ, ან მარცხნივ მიდის, ამას გვერდ ქარწახებული პოზიცია. ამ დროს მინჯ ბარძაკი ყველა ვარიანტში არის შემობრუნებული და ხერხემლის სვეტით არის დეფორმირებული. ხო, აი ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, ოდესაც ხერხემალი და მენჯი ერთობლივად კომბინირებულად არის არასწორ პოზიციაში, ხო? თუ ეს მდგომარეობა გვაქვს, შეიძლება იყოს მაღალი მორგების სერვისის საჭიროებაც, თუ მარტივად კორექტირებადია ეს ღვედების და ბალიშების საშუალებით, შეიძლება ეს იყოს საშუალო დონის სერვისი. მაგრამ თქვენთვის არ აქვს მნიშვნელობა მაღალია თუ საშუალო მორგების სერვისია, რადგან თუ თქვა თქვენ განაცხად შეიტან там ваучერის თავაზე იქ მოდის ერთი ваучერი, რომელიც ორივე სერვისის მიწოდებას უზრუნველყოფს. ხო, ამისთვის არ იქ ჯერ დიფერენციაცია. ამარი მდგომარეობა. ერთი ესეთი საკითხიც რო განვმარტოთ. მშობელმა, ოჯახის წევრმა შეიძლება ასე ვთქვათ გარკვეული ვარაუდი შეიქმნას, რომ ჩემ შვილს, ახლა შენი საუბრის მოსმენის შემდეგ, რომ ჩემ შვილს შეიძლება სჭირდება საშუალო ან მაღალი მორგების სავარძლები. მაგრამ ეს იქნება მხოლოდ მისი ვარაუდი, ხო? აი, ვინ უნდა დაუდასტუროს მართლაც ბავშვი არის საშუალო ან მაღალი მორგების ეტლის საჭიროების მქონე. იმიტომ რომ აქამდე ჩვენ ვიცით, თუ კი ბავშვი სჭირდებოდა ჩვეულებრივი მექანიკური სავარძლეთლი, რომელიც მიეწოდებოდათ მათ, მიდიოდნენ ექიმთან, ფორმა ასით ხდებოდა, ასე ვთქვათ, რეკომენდირება ექიმის მიერ და დადასტურება იმისა, რომ ბავშვი საჭიროებს მექანიკურ სავარძლეთლს. პროცედურები ახლა შეცვლილია, ხო? მოდი განვმარტოთ მშობლებს, აი გაუჩნდა ვარაუდი, რომ მჭირდება საშუალო მაღალი მორგების ეტლი, როგორ იქცევა ეს მშობელი? კი ბატონო, ამისთვის თქვენ დაგჭირდებათ აუცილებლად ექიმ ექსპერტთან კონსულტაცია. ეს თავში ვახსენეთ, ესენი არიან ექიმები, რომლებიც გასცემენ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სტატუსებს. ხო, ერთი რაც მინდა გითხრა, და არის ვებგვერდი, ასე ვთქვათ, შეაღე LTG, სადაც შეგიძლიათ ნახოთ ჩამონათვალი იმ კლინიკებისა, სადაც არიან ეს ექიმ ექსპერტები, ვისაც შეუძლია აი ამ ჩანაწერის გაკეთება ფორმა 50-ში. მოდი აქვე ჩაგეჭრები და ვიტყვი და რომ სინამდვილეში პრინციპში დედას რო დავეხმაროთ კარგად გააზრებაში, პრინციპში თუ კი ბავშვს უკვე აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის სტატუსი მიღებული, ხო? ბუნებრივია გარდაუვლად დედას, ესე იგი ჰქონია უკვე კავშირი ექიმ ექსპერტთან, ხო? იმ ადამიანთან, ვინც გასცა ფორმა 50 და მიიღო გადაწყვეტილება ბავშვის სტატუსის შესახებ. ანუ ფაქტიურად განმეორებით უნდა მიმართოს დედამ იგივე ექიმს, თუმცა შეიძლება მიმართოს სხვა ექიმსაც, ოღონდ ახლა უკვე იმისთვის, რომ დადასტურდეს შუალედური და მაღალი მორგების ეტლის ექიმი ექსპერტი ამ შემთხვევაში გააკეთებს შეფასებას და ის მიიღებს გადაწყვეტილებას თქვენ გჭირდებათ საშუალო ან მაღალი მორგების სერვისი თუ საბაზისო მორგების სერვისი, ხო? კი ბატონო, ეს ფორმა 100 ახსენეთ და ფორმა 100 საკმარისია იმისთვის, რომ ბავშვმა მიიღოს საბაზისო მომსახურების სერვისი. ამისთვის თქვენ აღარ დაგჭირდებათ ამ ფორმა 50-2-ის მოძიება და ასევე თქვენ დაგჭირდებათ ბავშვის პირადობის დაბადების მოწმობის და ასლი, რომელიც უნდა წარადგინოთ ზრუნვის სააგენტოში. მოკლედ ესე გავუმჯნოთ, ხო? საბაზისო სერვისის მიწოდებისთვის გვინდა ბავშვის დაბადების მოწმობის ასლი და ფორმა 100,
ხოლო საშუალო და მაღალი მორგების სერვისისთვის ჩვენ გვჭირდება ბავშვის იგივე დაბადების მოწმის ასლი, მზრუნველი პირი, შეიძლება ეს იყოს მშობელი ან მეურვე პირი, მისი პირადობის დამადასტურებელი მოწმობა და ასევე მისი ასლი და დაგვჭირდება ფორმა 50.2, რომელიც ვთქვით, რომ გაიცემა ექიმ ექსპერტის მიერ. რომელშიც ჩაწერილი უნდა იყოს საშუალო ან მაღალი მორგების სერვისი. ამ დოკუმენტაციის საფუძველზე კომისია განიხილავს თითეულ განაცხადს და ის იღებს გადაწყვეტილებას თქვენ გექნება თუ არა ვაუჩერის მიღების შესაძლებლობა, ხო? ერთი რაც შეიძლება თავიდანვე ვიცოდეთ, რომ ყველად არ ვიცვალოთ, არის ის, რომ თუ თქვენ ბოლო ორი წლის განმავლობაში მიღებული გაქვთ სავარძელ ეტლი სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში, ანუ ის ბაზისური სავარძელ ეტლი, ამ შემთხვევაში თქვენ ვერ შეირჩევით ახალი ვაუჩერის მიმღებათ, ხო? ანუ ეს ორი წელი არის ის დრო, როდესაც თითოეულ ეტლს აქვს საგარანტიო პერიოდი. თუ მიიღეთ, თქვა სიტყვაზე 2019-ში 2021-ს იქნება თქვენ ახალი განაცხადის. თუმცა თუ დაუდასტურა ექიმმა, თუ დაუდასტურა ექიმმა მოგების საჭიროება, სტანდარტის დოკუმენტი ესეთ ახსნა განმარტებას გვაძლევს, რომ თუ ეს საგარანტიო ვადა არ არის ამოწურული, შეიძლება თქვენ იყოთ უარის მიღების კანდიდატი, ხო? იქ შეიძლება იყოს რაღაც მწავედ გამოხატული მდგომარეობა, რომელიც ბავშვის ციცოცხლეს უქმნის საფრთხეს და ასე შემდეგ. შეიძლება კომისიამ ამაზე დადებითი გადაწყვეტილება მიიღოს, მაგრამ უმთავრესი მიზეზი, რასაც გვეუბნებიან, რომ შეიძლება იყოს კიდევ უარის მიზეზი, შეიძლება იყოს უბრალოდ ეს საგარანტიო ვადის ამოწურვის კიდე არის მკაცრად. ხო. კი ბატონო, ეხლა მოდი გადავიდეთ აი ამ კლინიკების დასახელებას და სერვის პროვაიდერების დასახელებას. მე ასე ვთქვათ, უახლოეს ინფორმაციას მივაწვდი ჩვენს მშობლებს. სამი სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაცია არსებობს ამ ეტაპზე. ხო, ჩვენ განსაკუთრებით შევეხებით ერთ სერვისის მიმწოდებელს, რომელსაც ახლა შენ წარმოადგენ, თუმცა ამ ეტაპზე რეგისტრირებულია მშობლებისთვის შესაძლებელია უკვე კარგად ნაცნობი ეტლების საწარმო, რომელიც აქამდე გასცემდა ელექტრო და მექანიკურ ბაზისურ სავარძელ ეტლებს, ხო? ზოგიერთ შემთხვევაში ეს ორგანიზაცია არის როგორც კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის, თუმცა ოფიციალურად ეტლების საწარმო. კარგად ნაცნობი ასევე მშობლებისთვის და ბავშვებისთვის კენ ვოკერის კლინიკა, სადაც ხდება მათთვის ასევე რეაბილიტაციის სერვისის მიწოდება და მესამე, ასე ვთქვათ, სერვისის მიმწოდებელი, რომელსაც ახლა შენ პირადად წარმოადგენ, ეს არის მოირგე. კი ბატონო. ერთი ორი სიტყვით მოგიყვებით მოირგეს შესახებ. როგორც თქვი, სულ ახლახანს დარეგისტრირდა ეს ორგანიზაცია სერვისის მიმწოდებლად. გიტყვით, რომ მის თანამშრომლებს, ასე ვთქვათ, შედიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, რომლებიც ჩართული არიან მაქსიმალურად აი ამ პროცესის გამართვაში და სერვისის სწორად მიწოდების პროცესში და ძალიან კარგია ის, რომ თქვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ჩართული არიან ამ ადმინისტრაციულ ამბავში, რადგან მათ იციან ყველაზე მეტად ის საჭიროება, რაც შეიძლება ჰქონდეთ სიტყვაზე ეტლით გადაადგილების საჭიროების მქონე ბავშვებს და მობილობის სირთულის მქონე ადამიანებს. ხო, ეს ძალიან ისეთი კარგი რესურსი გვაქვს, რაც მინდოდა რომ მეხსენებია, იმიტომ რომ როდესაც ეს სირთულები არ გაქვს, შეიძლება რაღაც მომენტში ადეკვატურად ვერ აფასებდეთ
მე ადამიანების აჯერებს. მიუხედავად იმისა, რომ თქვი, არიან საკმაოდ კვალიფიცირებული სპეციალისტები, რომელთაც არაერთი ტრენინგი აქვს გავლილი აი ამ კუთხით, მაინც რაღაც პროცენტული შანსი არსებობს, რომ ეს 100%-იანი ემპათია ვერ განიცადო სხვადასხვა მდგომარეობებთან, ხო? აი ეს ადამიანები ამაში მაქსიმალურად გვეხმარებიან. კი ბატონო, ვახსენეთ, რომ გვაქვს მობილური სერვისი, რომელიც გულისხმობს მიკროავტობუსის საშუალებით სხვადასხვა რეგიონებში ვიზიტს. ეს მიკროავტობუსი აღჭურვილია ყველა იმ ტექნიკური ბაზით, რაც აუცილებელია, რომ თქვა, სრულყოფილად მიაწოდა კონკრეტულ ბავშვს ეს საშუალო და მაღალი მორგების სერვისი. და ასევე შესაძლებლობა გვაქვს, რომ ადამიანების მობილობა უზრუნველყოთ სხვა ამ მიკროავტობუსით, თუ თქვა, ეს მოკლე დისტანციაზე არის საჭირო, თქვა, და გადაადგილება სიტყვაზე სახლიდან კონკრეტულ ადგილას, სადაც შეიძლება მოხდეს მორგება. ხო, ეხა იდეა არის, რომ სხვადასხვა რეგიონებში უნდა გაჩნდეს პატარა სამუშაო სივრცეები, სადაც შევძლებთ, რომ ეს მომსახურება გავძიოთ. ერთია, რომ თქვით, რომ შეიძლება იყოს საჭიროება, რომ ოჯახში ვიზიტი განხორციელდეს, როდესაც არის მკვეთრად გამოხატული სირთულე და გადაადგილების სირთულე. ამ შემთხვევაში შეიძლება ეს სერვისი მივიდეს პირდაპირ სახლში. თუ შეიძლება ეს ადამიანები მოვიდნენ აი ამ კონკრეტულ ადგილებში და იქ მიიღონ ეს სერვისი, ეს სულად მათ სურვილზეა დამოკიდებული, იმიტომ რომ შეიძლება საცხოვრებელი სივრცე არ გვაძლევდეს იმის საშუალებას, რომ რამდენიმე სპეციალისტი მივიდეს. იქ მიიტანოს მთელი ეს აღჭურვილობა, ტექნიკა და უკეთ ამ სივრცეში მოახდინა სამ ყველაფრის ადაპტირება, ხო? ესეც კი ბატონო. მოდი ერთი დახმებით ხერხდება, რა თქმა უნდა. ერთი დეტალიც ვუთხრათ მშობლებს, ხო, რომ მას მერე რაც ზრუნვის სააგენტოს კომისია დადებით გადაწყვეტილებას გამოიტანს, რომ გასცეს ბავშვისთვის საშუალო და მაღალი მორგების ეტლისთვის ვაუჩერი და მშობელი მიაკითხავს ვაუჩერს წამოსაღებად, იქვე ზრუნვის სააგენტო გადასცემს მას სიას სავარძელ ეტლების სერვისის მიმწოდებლების. ანუ მშობლებს, ახლა თუ გიტრიალებს ჩვენი სმენის პარალელურად შეკითხვა, რომ სად ვიპოვო ესა თუ ის მიმწოდებელი, ხო? ჩვენ შეგვიძლია ვუთხრათ, რომ სწორედ საკონტაქტო ინფორმაციას სერვისის მომსახურების მიმწოდებლების შესახებ თქვენ მიიღებთ ზრუნვის სააგენტოდან და ამის შემდეგ მშობელი თავად იღებს გადაწყვეტილებას, რომელ სერვის მომწოდებელს სურს რომ მიაკითხოს. არჩევანი არის მშობელზე. ხო? უბრალოდ სამივე სერვისის მიმწოდებელი არის ვალდებული მოგაწოდოთ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის სტანდარტის შესაბამისი მომსახურება, რაც სწორედ იმ საფეხურს ითვალისწინებს, რაც ანამ ჩამოთვალა, ხო? ანუ კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა, რომ მშობელი უფლებამოსილია თავად აირჩიოს, რომელ სერვის მიმწოდებელს მოაკითხავს, ხო? ხოლო მას შემდეგ, რაც თქვენ გადაწყვეტავთ, რომ მაგალითად კონკრეტულ სერვის მიმწოდებელს მიმართოთ, სერვისის მიმწოდებელი უნდა, ასე ვთქვათ, დაგიკავშირდეთ, უნდა ნახოს ბავშვის შესაფასებლად და შემდეგ უკვე ადგილზე უნდა ჩამოგიტანოთ ეტლი მორგების. ხო? ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთი კომპონენტი, რაც არ უნდა გამოგვჩეს, არის ის, რომ ამ ვაუჩერებს აქვს ბადა, მოქმედების ბადა. რა თქმა უნდა, ამაზე თქვენ ინფორმაციას მოგაწყობთ ზრუნვის სააგენტო, მაგრამ ასევე იქ არის რამდენიმე თარიღი, რომელიც აუცილებლად უნდა გვახსოვდეს. ერთია ვაუჩერს სადამდე აქვს მოქმედების ბადა და მეორე ნაწილია სადამდე გაქვთ თქვენ ბადა, რომ ეს ვაუჩერი წარუდგინოთ სერვის პროვაიდერს, ხო? ორი განსხვავებული თარიღია და აი ამ თარიღებს უნდა მივაქციოთ ყურადღება. კიდევ რაც მინდოდა მეთქვა, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, რომ ერთი ვაუჩერი მივიტანოთ სხვადასხვა სერვის პროვაიდერთან, ხო?
აემნათ თქვათ ვინმეს ექნება სურვილი რომ ფოტოსურათი გადააგზავნოს დამადასტურებლად რომ მე ნამდვილად მაქვს ვაუჩერი და თქვენ შეძლებთ თუ არა სერვისის მიწოდებს აი ამ დაზუსტების მიზნით ძალიან გთხოვთ რომ ეს ვაუჩერი არავის არ გადააგზავნოთ თუ შეარჩევთ კონკრეტულ სერვის პროვაიდერს მხოლოდ მასთან მიიტანეთ ეს ვაუჩერი რომ არ მოხდეს მერე გაუგებრობა რომ ორმა სერვის პროვაიდერმა დაიწყო ამ ეტლის მოძიება ორმა სერვის პროვაიდერმა შეაფასა ბავშვი და ასე შემდეგ ხო რომ არ გაიხარჯოს ზედმეტი რესურსები და თქვენც არ ამოგეწუროთ ის ვადა რომელიც განკუთვნილი არის აი ამ სრული პაკეტის მიღებისთვის ხო თუ თქვათ მსგავსი ინციდენტი დაფიქსირდება, შეიძლება საერთოდ შეგვექმნას იმის პრობლემა, რომ საერთოდ ანულირდეს თქვენი ვაუჩერი. ამიტომ ხო, ეს მოდი ჩვენ ასე თქვათ, ასევე სამართლიანობა მოითხოვს, რომ მაინც ხაზი გაუსვათ იმას, რომ ორგანიზაცია მოირგე, რომელსაც შენ წარმოადგენ, ხო? მისი, ასე თქვათ, იურიდიული მისამართი არის ქალაქი ზესტაფონი. ხო, ეს საგანგებოთ არის შერჩეული თვალსაზრისით, რომ რადგანაც სერვისის მიწოდება ხდება საქართველოს მასშტაბით, მიუხედავთ იმისა, რომ ფაქტიურად ლოკაცია არის ზესტაფონი, ჩვენთვის ეს ხელსაყრელია, რომ ასე ვთქვათ, იოლად მივწდეთ საქართველოს ყველა რეგიონს, არა? ვთქვათ ისიც, რომ ოჯახს შეუძლია თავად მოვიდეს ამ მისამართზე ვაუჩერის მოსატანად, გარკვეული საკითხების დასაზუსტებლად, არა, მაგრამ ამავდროულად ჩვენ ისევ და ისევ სოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაციის სტანდარტი გვავალდებულებს, რომ ჩვენ თავად ჩავაკითხოთ საცხოვრებელ სახლთან ახლოს, სავარძელ ეტლის საჭიროების მქონე პირს, ხო, ანუ ეს ახალი კომფორტი შემოიტანა. სამართლიანობისთვის ანუ უნდა აღინიშნოს, რომ ამას უკვე ჰქონდა ადგილი, როდესაც ელექტრო სავარძელ ეტლები გაიცემოდა, რა. ნამდვილად ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს სრულიად ახალი, ასე ვთქვათ, ფორმა არის მომსახურების საქართველოში, ელექტროეტლების შემთხვევაში ეს ხდებოდა, მაგრამ ეხლა აი ამ ტიპის მომსახურება უკვე გავრცელდა პედიატრიულ სავარძელ ეტლებზე, რაც ასევე ძალიან ხელსაყრელი არის ბავშვებისთვის და მათი ოჯახის წევრებისთვის, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ესეთი ხანგრძლივი ტრანსპორტირება არ მოუწევთ და რაც თავარია გადაღლა ბავშვებს და ასევე მნიშვნელობა იმის არ აღსენე, რომ ასე თქვა, თუ კი ჩვენ გვიწევს სახლის გარემოში ბავშვის ნახვა, ეს სასარგებლოა. იმიტომ რომ მინიმუმ ვხედავთ, რა სივრცე არსებობს ეტლით მანევრირებისთვის, ხო? ეტლსად შეძლებს ეტლით ბავშვი, ასე თქვა, გავლასად იქნება ზღურბლი როგორც ბარიერი და ასე შემდეგ. მაგრამ მაიკო ინტერ თუ თქვა ეს არ ხერხდება და საცხოვრებელი ფართი არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ როგორც ვახსენე სპეციალისტების ეს ბონდი ჩავიდეს, ინტერვიუს ფარგლებში დეტალურად ხდება ყველა იმ ბარიერის შესაძლო ბარიერის განხილვა, რაც შეიძლება სახლის პირობებში შეიქმნას, ხო, აი სპეციალისტები სამენ ამომწურავ კითხავს, რაც შეიძლება საერთოდ შობას არც კი გაახსენდეს, ხო, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც არ ქონიათ აქამდე სამარცხების გამოყენების პრაქტიკა და ეს სრულიად ახალი ინვენტარია თქვა ამათ გარემოში. კი ბატონო. ანა, მე მგონი მე და შენ ფაქტიურად ამომწურეთ ყველა ის საკითხები, რომელიც ერთად დავგეგმეთ, რომ დღეს უნდა გაგვეხილა. თუ კი რაიმე შეკითხვა არ არის ჩვენი მსმენელისგან, და აი გვიდასტურებენ, რომ ამ ეტაპზე კითხვები არ შემოსულა, ჩვენ შეიძლება ნელ-ნელ, ასე ვთქვათ, დასასრულისკენ წავიყვანოთ ჩვენი შეხვედრა, თუმცა კიდევ ერთხელ წავახალისებ მშობლებს, რომ მოგმართონ შეკითხვებით, იქნება ეს ჩვენი მშობლის სკივრის ჩათის ფუნქცია თუ ნებისმიერი სხვა შესაძლებლობა და ჩვენ გავცემთ ამ კითხვებზე პასუხს. იმიტომ რომ ფიქრობ, რომ შეიძლება უფრო მეტი შეკითხვა გაჩნდეს. კი ბატონო. მაიკო, დასასრულისთვის ერთ დავამატებ და ბევრს აღარ დაგაყოვნებ და ანუ მინდა ერთი რამე ვთქვა.
თქვა და ვურჩიო მშობლებს, რომ ჯერ კიდევ სამწუხაროდ ჩვენს ცნობიერებაში დამხმარე საშუალებები კარგად ვერ შემოვიდა და სულ გვაქვს იმის განცდა, რომ აი მე თუ ბავშვს თქვა 4-5 წლის ასაკში არ ჩავსავ ეტლში, ამით ასე თქვა არ გავაპასიურებ, ხო, აი ეგება თავიდან ავირი და მსგავსი დამხმარე მოწყობილობის გამოყენება და აი ურჩევნიათ, რომ ატარონ ხელით, ჩაისვან კალთაში, გამოიყენონ ჩვეულებრივი ბავშვისთვის, აი ჩვეულებრივი კალიასკები. საბავშვო ეტლები გამოიყენონ, ხო? რაც სამწუხაროდ ვერ უზრუნველყოფს აი იმ შედარებით ამართული პოზის მინიჭებას ბავშვისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ადრეული წლებიდან, ხო? ჩვენ თუ მოვახერხებთ, რომ ბავშვს, რომელსაც აქვს გადაადგილების სირთულე, შევუქმნით სწორ პოზას, ასევე მივცემ საშუალებას, რომ სხვადასხვა სივრცეში დიდი ხნით შეძლოს მობილობა. აი როდესაც ხელით მიყვავს, შეიძლება ვიღლებით და მალე მოყვავს ბავშვი და ამით შეიძლება სოციალიზაციასაც კი ვაკლებთ მას, ხო? ამიტომ ვიფიქროთ სხვანაირად, ხო? ეს არის დამხმარე მოწყობილობა, რომელიც გვიადვილებს ჩვენ ცხოვრებას. ბავშვებისთვის არის ერთგვარი პრევენცია, რომ დამატებითი ხელოვნურად გაჩენილი სირთულეები არ განუვითაროთ, ხო, როცა შეიძლება შევარჩეროთ პროგრესირებადი ხერხემლის დეფორმაციები, რატომ არ უნდა გამოვიყენოთ ამისთვის დამხმარე აღჭურვილობა, ხო? ანუ გირჩევთ მშობლებს, რომ აი გრძელვადიან პერსპექტივაში დაიწყოთ ფიქრი, მინც ჯერ კიდევ ყოყმანოთ მსგავსი დამხმარე საშუალებების გამოყენებაზე. არ იყოყმანოთ, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზა ბავშვის ჯანმრთელობისთვის, კომფორტისთვის, ცხოვრების ხარისხისთვის, ეკონომიურობისთვის, მობილობისთვის, ფუნქციისთვის და ხშირად დავდივართ რეაბილიტაციის ცენტრებში, ვიტარებთ არაერთ ფიზიკურ აი ვარჯიშს და ვარქვათ თუ ფიზიოთერაპიას, მაგრამ სახში როდესაც ბავშვი მოდის, არის მუდმივად არასწორ პოზაში, ხო? ამით ასე თქვა ის შრომ, რაც ჩადებულია თერაპევტის თუ თქვენს მიერ თუ ბავშვის მიერ, შეიძლება წყალში ჩამყაროთ. იმიტომ რომ თერაპია შეიძლება იყოს სამთელში ერთი კურსი რაღაც კონკრეტული ჯგუფების გააქტიურებაზე მუშაობდეს, მაგრამ როდესაც გვაქვს ეს შესვენების პერიოდი, თუ არ ვუზრუნველყავით სწორი პოზა, ისევ ამ კუნთების სწორ კონდიციაში დაჭიმოთ მოდუნება, ამ შემთხვევაში პროგრესი გვაქვს ნელი და ხშირ შემთხვევაში ნაკლებ. ამიტომ კომპლექსური მიდგომაა საჭირო. რეაბილიტაცია, დამხმარე საშუალებები და ბავშვის უფლება, რომ გადაადგილდეს სხვადასხვა გარემოში და არ იყოს მუდმივად დამოკიდებული სხვა ადამიანზე. იჯდეს დამოუკიდებლობა. ანუ ინჟინერი შეჯამება და ასე ვთქვათ, ძალიან საყურადღებო აქცენტი გააკეთე ანა, ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ძალიან დიდ მადლობას გადავუხდი ლეკუნას. უწყვეტი სინქრონული თარგმანისთვის და დაგემშვიდობები. მომავალ შემთხვევაში დიდი თქვენ ამ თემის წინ წამოწევისთვის. ხო. მადლობა ლეკო.